მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიღებთ კალათბურთის, მოკლედ უნდა ჩავაგდოთ რა, კალათში უნდა ჩავაგდოთ ბურთი და ვხსნით იმებს და პრო ბასკეტბოლ, რა იმას ქვია, ბასკეტბოლ პრო ქვია რა, სიმულატორ. მოკლედ და ვისროლოთ, ვერ ვისროლეთ, კარგად. ამაში მე ვარ ნუბი. კი, არა მთლად ნუბიც არა ვარ, ყოფილ ვარ, მაგრამ ეს ბალს ჩავაგდე. რაღაცას მიჩვენებს, რო აქ წადიო. ესე იგი, აქ უნდა მივიდე და გავძლიერდეთ, მეგობრებო. და გავაკეთო powers დავაჭიროთ, მოდი. Powers და ესე იგი უფრო გავძლიერდებით. ეს კი მივხვდი, მე ისედაც ნათამაშები მაქვს მსგავსი, ოღონდ ფეხბურთში, მაგრამ აუ, ასე ცუდად არ მე აღ ჩავაგდე. Good. That's good. მწვანეებს მე მწვანეებს ვერ ვისვრი. მე არა, ის მწვანე არა, მართლა მწვანეა. ანუ ის არა თამაში რო აი. ან ფერი ჯაფი არაა? ხო. შეიძლება წითლიდან კიდე ჩააგდო აქ, იცი? კი, ახლოდან კი, ახლოდან კი. მე მე შორიდან ვისვრი უფრო უკვე. ვა, უკვე გავპროვდე. მე აქედან არ ჩავაგდებ ასე არ ვიცი. მგონი ბედს იმას ვამბობ რა. აუ, ბედი იყო. Low power ეგეთ დამიწერა. Low power. აი ცოტა უნდა გავძლიერდე მეგობრებო. კიდეც უნდა გავიძლიერო. დიახ, უნდა გავძლიერდე. ეს რა ღირს ეს კალათბურთის ის? 100 გოლ კი გვაქვს, გვაქვს. იმედი და ტრიალდი და მოიტანა, აუ ეს არ გვინდოდა. ისე მოიტანე რომელიც მინდა რა გთხოვ, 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 გთხოვ. კი, ბიჭო, 6%-იანი დავაგდე. ძალიან მაგარი რო ეგ დავაგდე, იმენა ბედი მაქვს რა. პროცენტიანი დავაგდე მეთქი. 6%-იანი და აი ასე. მოკლედ გავძლიერე, ტელეპორტი როგორ გავაკეთოთ ტელეპორტი, აი აქ. აუ, 33-იანი დავაგდე. ესე გავაძლიეროთ. გავძლიერდი მე კიდე მეგობრებო. თუ გინდათ ფართორი და ლაიქეთ ვიდეო. ოპა, რა ძვირს ჩავარდა. უკვე 100 მაქვს. ოპა, აქედან ვაგდებ ცოტა შეძლო გან. აი იქიდან ვერ ჩავაგდებ ახლა მე, მაგრამ ახ, low power-ო. ვიდეთ უცებ აქამდე. არა. აუ ვერ აქედან ასე, აქედან ასე ცოტა უნდა კუჭ, აი ასე არა. წინ უნდა მივეციო ცოტა დრო ჩავაგდოთ, აი აქ რა დაახლოებით. მე 1500 და მაქვს დოლარი შენ? მეც. ერთი და ახლა? მენა ყველას ვაგდებ, რასაც ქვია რა. მე ფული მაქვს 2000, 3000 უკვე. აუ, მე რა ჯეთერი. მე ყველა იმენა სიმულატორების ღმერთი ვარ. შენ ბიჭო იქ გვაქვს რა იქნება მომენტ. <laughs> მაგარი ისე მაქვს. მე ეს არ ჩემერთვია მეგობრებო, დამავიწყდეთ. რა? რა და ისა. ბურთი? ბურთი? ხო. აბა რა იფიქრე შენ? არ ვიცი, რავი, არაფერი არ მიფიქრე. ბიჭო, ხო არ იფიქრე? არა, არა. ესე წავახსნათ. აუ ბიჭო, ყველაზე ნუბობას მე ყველაზე პროული დავაგდე. კიდე ეგ დამიგდო ბიჭო, რაც მინდა ამდენი. მე ყველაზე მაგარი დამიგდო იქ. აუ, როგორ მიგდებს მეგობრებო ძალიან? ბაც, მე რავი, მე ჯერჯერობით კარგად მივდივარ. გავძლიერდეთ ახლა, გავძლიერდეთ მეგობრებო, ჯობია. ერთი დამრჩა. ესე, ესე და აუ, 100 გვაკლია, 100, 100. აუ, სულ ცოტა სწრაფიც ვარ, ცოტა ძალაც მაქვს. აუ, დროს იმენა უმართლებს. მე აბა რას მემართლებს? ყველაში ისა მომეგდო აბსოლუტურად. ყველა წავიდეთ ახლა აქა და ჩავაგდოთ ბურთი რა, გავძლიერდით მაგრად. მე წესით უკვე ცენტრიდან კიდე უნდა ვიტანდე. ახ, ძალიან შორიდან მომივიდა. არა, ეს შორია მართლა. აქედან უკვე ცენტრიდან აგდებ? თითქმის. მე აქედან ვაგდებ ახლა სადაც ვარ. მე. ამის ექიდება რაც. ჩავაგდო, შეიძლება ბევრი ვიდეოს ვიღებ ღამის 3 საათზე მეგობრებო, 3-3 საათზე. აბა, ღამის 3 საათზე ვიღებდით კიდე წინაზე. იმიტომ ლაიქეთ ვიდეო, მიალაიქეთ. რამე სხვა ის არ არის, სხვა ბურთი რო ავიღო. არის ბიჭო, არის. ავიღე მე. ლეგენდარი? ძალიან კარგი. გავძლიერდეთ. ხო, ამ თამაში ეხლა ესეთ რომ შევეჯიბროთ გინდა? რა, რომ ერთმანეთს შევეჯიბროთ. შევეჯიბროთ გინდა? არა, არა, არა. ისა აუ იმენა. ოპა, მაინც ჩავარდა. მაინც ჩავარდა. ახდა და მერე ჩავარდა. მოკლედ მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ, დაალაიქეთ და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. მე 1521 ის მაქვს. ოქრო და 5000 კოინი. მე მაქვს 2900 ეგა ოქრო. და 7000 მაქვს ფული. გავძლიერდი, ეს იმას ნიშნავს, რომ უფრო შორს წავალ ეხლა. აუ, ისე ეგრევე გაგიმართლა ხო შენ? ეგრევე ისა მე მეორე ზე დავაგდებ. მე უკვე ცენტრიდან ვაგდებ. მეც თითქმის ცენტრიდან რა, ცოტა მაკლია ძალიან. აი აქედან ვაგდებ დაბად, ხო აქედან ვაგდებ. ფული ამდენი გაქვს შენ? 7000 მაქვს. მე მაქვს თითქმის 20000. 18000 მაქვს. მე გავპრობდი რა, შემდეგ მაპზე გადასვლა მინდა, მაგრამ ჯერ უნდა გავძლიერდეთ. უბრალოდ მაინტერესებს შემდეგ მაპზე რა იქნება. აი კიდე გავძლიერდეთ ესე, ესე და ეს. და შუადან ვაგდებ უფრო ცენტრიდან. უფრო სისწრაფე მოვიმატო, თორე ძალიან ნელები ვარ და არ მინდა. რაც. მე ცენტრის იქიდანაც ვისვრი უკვე, აი აქედან ამ წესით ვისვრი. კი, დაჟე წინა ცუდით ვისრული აქედან. ოპა, აქედან ვაგდებ ჩვეულებრივ. მოკლედ აქედან თუ ჩავაგდე უკვე კაია. არა, აქედან უკვე ზედმეტიაო მითხრა. შენობო შენაო. აი ასე თუ ვისვრით კაია სულ. უკვე 10000 გვაქვს ფული. 1000 შეგვეძლია გადავ. ძალიან ცოტა ნაკლებიაო. აქედან ვისვრი ალბათ მე, ხო? ჩავაგდე კიდევ. კიდე ჩავაგდე. აუ, სულ ვაგდებ თითქოს მე სულ ვაგდებ. მეც ერთხელ გამიფუჭდა მარტო ამ წამს. თქმა არ დაგაცადია რა, მე მეც გამიფუშტა. სტრიკები გამიფუშტა. აუ, გუდებზე ვისვრი, მაგრამ მაინც ვაგდებ. აუ, დროს უკვე 30000 ექნება ფული, ხო? 28000. 29 და ჩავაგდე რა. გადავედით შემდეგ მაპზეც მეგობრებო. მე იმენა ამ ისეთ თამაშებში ვარ პრო. აა უკვე აქ აა მივხვდი რა მეგობრებო, მივხვდი. ოპა, ბედი აქედან ცუდი ჩავაგდებ, არა ვერ ჩავაგდებ. ჯერჯერობით კიდევ ვერ გადასული. აქედან ვაგდებ უკვე მეც. აქედან გუდითაც ჩავაგდე დაჟე. გუდიდან კი არა უნდა, გუდიდან ვაგდებ ხშირად. იქიდან იქიდან ჩააგდე? ვერა, ვერა, ძალიან ცოტა მაკლია. მოკლედ აქ გადავიდეთ რა ღირს ყიდოთ ისა. ეს რომელია? არ ვიცი რომელია। მოკლედ ეს გვაწყობს წითელი გვინდა. ო არ გვინდა რა ეს? მე არა ფეთებს არ ვიცი რა. ხო მგონი სკინები გვია. ლეგენდარი დავაგდე. აბა რა ჩემი კაი რა. იღბალზე იღბალი გაქვს ახლა. ეს სად არის? რატო არ მაქვს? აი ეს ის არ არის, რა ქვია. ეს სხვა არის, მაგრამ მაგარი ჯერს კია. მე რომელი დავაგდე? რაღაცა მიყვება უკანი ჩემ ემას. დავაგდე, სადაა? აა აქ რაღაცა მიყვება, ეგ ბიჭო. რაღაცა მიყვება. მოკლედ მეგობრებო, ფულს ავაგროვებ და დაგებრუნდებით რაც. მოკლედ მეგობრებო, ვაგრძელებთ და ახლა გავძლიერდეთ უნდა რაც შეიძლება. ავა, 50000? კაი ბატონო. გავძლიერდით და ახლა შეგვიძლია უკვე ბოლოდან სროლა. და ნახოთ რა, არა, ეს ამ შემთხვევით ვისროლი. წავიდეთ, მე ბოლოს შენ სად ხარ? ბოლოდან კიდევ იცით. მე გაჩა შემთხვევით ამ შემთხვევით აქ მოვედი რა, იმენა ნუ ბობა გავაკეთე. წავიდეთ უცბად, წავიდეთ. მე ტელეპორტ და ბასკეტბოლად გავერთი. აუ, აქ რატო გავსპაუნდი? მოკლედ, აი აქ გვინდა რა, აი აქ გვინდა და აქედან თუ გავიტანთ, კაია. უფ, ვისვრით, აქედანაც ვიტანთ უკვე ისე გავძლიერდით, აქედანაც ვიტანთ. ოპა, წესს გავხსნათ, აბა რას დააგდებს? არაფერი ჯერჯერობით. არაფერი არ დააგდო, აქაც არაფერი არ დააგდო. კიდე გავხსნათ. აუ, აქეც არ დააგდო, კაია. იქნება მაგრამ არ ამიშავს ეგ ესეც და არ დააგდო, რაც მინდოდა ეგ. კიდევ ეს დააგდო. ეგ რამდენს ეხდი რო იყო ერთი? 1000. კაია, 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 არ ცუდია, ცუდია, მონიო, ცუდია, მონიო. კაი. ოპა, კარგია, კარგია. მოკლედ მეგობრებო, ახლა ჩვენ ვისვით და დაგებრუნდებით. მეგობრებო, ახლა უცბად იმას ვშობოდი რა და გავხსენე და ლეგენდარი დავაგდე, გემოვნები, ისეთი ბედი მაქვს და ახლა ვისვრი რო გავძლიერდი და დაბლ ქოინებს მაძლევს და რა ბევრ რაღაცას მაძლევს მეგობრებო. ვისვრი ცოტა ხანი ფულს შევაგროვე და გაძლიერების დროს დაგებრუნდებით. მოკლედ ვაგრძელებ მეგობრებო, გავაძლიეროთ 1, 2, 3, სამჯერ, ოთხჯერ, ხუთჯერ, რავი. გეუბნებით რა, მაგრად გავაძლიერე. ჩემი ის და გადავტელეპორტირდეთ ახლა. ოპა, აქ ახლა აქედან თუ ჩავაგდებ ძალიან კარგია. არა მგონია. ე ჩავაგდე. დაბლ კოინებს მაძლევს და შორიდან რო რაც უფრო შორიდან ჩავაგდებ, მით უფრო მეტ კოინს მომცემს. ოპა, ისეც ასე. აუ, კაია და მიგდოს მეც ლეგენდარი. ეს აქედანაც ვაგდებთ. აუ, მეგობრებო რა, იმენა ყველაფერი იღბალიზეა დამო. ძალიან ყველას უნდა მოგცეს. მოკლედ ახლა ვისვრი რა, 250000 მაქვს. დაბლ კოინებს მაძლევს მეგობრებო და მინდა რომ გადავიდე 500,000 გავხსნა რა. მოკლედ მეგობრებო, ავგროვეთ 500,000 და უკვე შემდეგ მაპზე გადავდივართ. ეხ ოპა, 500,000 გვაქვს და მოკლედ ახლა თუ გვაქვს თუ არა 40,000 ჯემი გვაქვს და მოგვივა თუ არა აქაური ისინი. კი კაცო, როგორ არ მოგვდის, მოგვდის ზუსტადაც, მოკლედ ჯერ ბოლი გავხსნათ მაინც, ბურთი გავხსნათ. ეს რა არის? ეს მოკლედ მეგობრებო, ვაპირებ Roblox-ის შეთამაშის შექმნას, იმიტომ რომ მაგრამ მარტივად იშოვება Roblox. ობაც. იგი რა ასეთ თამაშებში. შევქნათ. აუ, ხა აქ ლეგენდარი უნდა მიგდოთ, კაია. ბედით მე არ მიმართლებს და იქნება რამე მაინც უკეთო. არა, ესეც არ მინდა. ეს ბიჭო, ერთი თამაში შექმნა ვიღაცამ ნუბობა და 40,000 ის გვაქვს. შეგვიმაე რა, ცოტა ხანი ჩალიჩექი. მაგრამ მერე ძალიან ბევრი 20,000 მოკლედ მეგობრებო გავხსნით და თუ რამეს დავაგდებ, დაგიბრუნდებით თუ რამეს მოკლედ ისეთი არაფერი არ დაუგდია მეგობრებო, გაჩვენებთ რები დააგდო. არა, ცუდები არ არის, მაგრამ ახლა მაინც ჩემს ჯერჯობია. იმიტომ რომ ლეგენდარები დავაგდე რა და არა, ო რა. ეს გოლს რა არის? ესეც დავიყენოთ, რა თქმა უნდა. ერთხელ არ თქვა მაინც ბიჭო, ეს სულ ლეგენდარ როგორ აგდები? და ფრენჩ გადავიდე და არ ვიცი რა, პრობა. შენ რამე ჩატები ხო არ გიწერია, მართლა სულ ლეგენდარს აგდებ და მე ჩალიჩობ, წელზე მეტია, ერთი ლეგენდარი ვერ დავაგდე. აუ რა, მე ლეგენდარი უარ დავაგდე, გამიტყდა. და მე ოპაც. ოპაც მეგობრებო, ვისვრით ახლა ვისვრით რაღაცა. სულ დაგიბრუნდებით რა არ გითხრათ რავი. ოღონდ ის არ მინდა რომ ვიდეო ძალიან გაიწლოს და ამიტომ ფულს შევაგროვებთ. მოკლედ მეგობრებო, მილიონი ავაგროვეთ, მეტი ვერ ავაგროვეთ. მოკლედ ხამე რაღაცაა და გემშვიდობებით საბა მომავალში შეხვედრამდე გამოიწერეთ არხი და ააგეთ ვიდეო და გააქტიურეთ ზარის ხილაკი. თუ მოგეწონათ რა თქმა უნდა და კომენტარებში დაწერეთ, შემდეგ შე გადავიღოთ. აბა თქვენ იცით, ბაი.